პირველად 2008 წლის ომის შემდეგ შავი ზღვის ფლოტი რუსეთთან ერთად სამხედრო სწავლებებში იღებს მონაწილეობას. სანაპირო დაცვის კატერღების სწავლებებს უკრაინა მასპინძლობს. წვრთნების სევასტოპოლში იმართება და მასში შავი ზღვის აუზის 6 ქვეყანა: საქართველო, უკრაინა, რუსეთი, რუმინეთი, თურქეთი და ბულგარეთი იღებენ. სწავლება ტერორიზმს და საზღვაო სივრცეში უკანონო ვაჭრობასა და მეკობრეობასთან ბრძოლის სფეროში გამოცდილების გაზიარებას ითვალისწინებს.